Da, ce ne-aș lăsa să obrunde pe Levan Bejașulis postul din gadet gomis tema, si mi-e de dar să le am uismine politico să bișe pe sebe Bejașulis gadet cu atele bișe să hebdai să hlapir, da, părete și ceagurteba, imi-e de sa interesoare reacție bimbo cu Bejașulis gadet cu atele bas rasu ca și reben politico să be am pact. Levan Bejașulis, gadețvotile, bă, schoada, schoașe, pasebe, bimbo, amagat, te ce, randim, tu ti singur sau obred, Roman Kursians, cartul ieț nebisteros, romelic, arun ca și revs, Bejașulis, gadeț gomas, mis 600 lo, majoritarubis, candidatovas. Kursian, mă ce, arun cu vina, documente, bis, adăs, da, stul de barum. Levan Bejașulis, mar, cotahnisin, prezident izgan, ertlarat mi-i gos, aciucare, istava disa obrăbs, intervuși. Bejașulis, pernatul tasul de davolebas, magis Natali Magalitiaris, ola iz dajare mebuli piri, romelic, sheleba itkvas, holudam holud, Bejașulis, ușualu gadatsvotilebi dajarim da da ara, kanonis saputzulis. Și ne ახლა ვიმყოფებით თავისუფალი საქართველოს ოფისში. Ეს პარტია არის ბოლო პარტია, რომელიც ლევან ბეჟაშვილმა გადადგომამდე დასაჯა, ასე ვთქვათ, დააჯარიმა. Კახა კუკავა არის ჩვენი სტუმარი. Კახა, თქვენი შეფასება რა გახდა მიზეზი, რომ ასე უცებ, ასე მოულოდნელად გადაწყვიტა ბეჟაშვილმა გადადგომა? Ზუსტად რა თქმა უნდა, სარწმუნოა, რაფერ მოგახსენებ, თუმცა ცნობილი იყო პოლიტიკურ წრეებში უკვე რამდენიმე თვე არის, რომ ის სიღნაღის მაჟორიტარად დაპირებს კენჭისხრას და მე ფიქრობ, ეს სწორედ ამას უკავშირდება. Tumtor როგორც ყოფილ colegas, მინდა ურჩიოროს, საერთოდ თავი დაანებოს ამ არჩევნებში მონაწილეობას, ვინაიდან ის რასაც დღეს აკეთებს და ბოლო თვეების მანძილზე აკეთებს ბეჟაშვილი და მისი უწება, ეს არის მძიმე კატეგორიის სისხლის სამართლის დანაშაული და სისხლის სამართლში არსებობს ასეთი ნორმა, დანაშაულის ბოლომდე მიყვანაზე. Ai mi mas ერთადერთი შანსი რომ თავიდან აიცილოს პასუხისგებლობა არის სწორედ ეს ნაბიჯი, იმიტომ რომ ის რაც გაკეთდა ქართული ოცნების და თავისუფალი საქართველოს მისამართით, ეს არის თავისუფალი არჩევნების ჩაშლის ცდილობა პირდაპირ. Მე როგორც ვიცი, თქვენ დღეს აქცია დაგეგმეთ ბეჟაშვილის წინააღმდეგ, თუმცა ის გაგერცათ, ასე ვთქვათ. ეს ბეჟაშვილი ვერ გაიცილა ამ პასუხისგებლობას, ჩვენ პარასკევს 6 საათზე მოუწოდებთ თბილისელებს მოვიდნენ კონტროლის პალატასთან მეტრო ისანის მიმდებარე ტერიტორიაზე, ვინაიდან აქ უბრალოდ ფინანსური სანქციების წინააღმდეგ არ არის აქცია. Თუ დღეს ჩვენ კონტროლის პალატა ბეჟაშვილი მოგელაძე ბუკუჩავა ვერ შევაჩერეთ იმ დანაშაულებისაგან, რომელსაც ისინი სჩადიან, მაშინ ზუსტად ასე ოქტომბერში მოგვეცივა ჩვენ ცენტრალური საარჩევნო კომისია. Ამიტომ ჩვენ ეს განმაფრთხილებელი აქცია უნდა იყოს არამარტო კონტროლის პალატის წინააღმდეგ, არამედ ყველას წინააღმდეგ, ვინც ცდილობს საქართველოში თავისუფალი არჩევნებისათვის ბარიერების შექმნა. Და საერთოდაც მე ვთვლი, რომ ამ ხელისუფლებასთან მხოლოდ მოლაპარაკებების და სატელევიზიო ინტერვიუებით საუბარი, რომ შედეგებს არ იძლევა, ამაში უკვე დავრწმუნდით. დიდი მადლობა, კახა კუკავა საუბრობდა. Მე შეგახსენებთ, რომ არის ერთ-ერთი ვერსია, რომ ლევან ბეჟაშვილი სავარაუდოდ სიღნაღში მაჟორიტარობის კანდიდატობისთვის იბრძოლებს. ზუსტად 9 საათზე ჩვენ გავიგებთ, რას ფიქრობენ ბეჟაშვილის შესახებ ადგილობრივების სიღნაღში. Რომ დაალოდეთ იმედა დარსალიას რეპორტერს, მთავარ საინფორმაციო გამოშვებაში, ეს იყო იმედა დარსალია, რომელიც ლევან ბეჟაშვილის გადადგომის ფაქტზე პოლიტიკოსების შეფასებებით საუბრობდა პირდაპირ ეთერში.